გამარჯობათ, მე ვარ 4lessons.in-ის მოდერატორი და ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ჩვენ უქოს საიტზე, აი როგორც აი აქ როგორიც 4lessons.in-ზეა, აი ესეთი წითელი ბანერი უქოს web services. ამისათვის უნდა შევიდეთ ჩვენი საიტის სამართალ პანელში, თქვენ უქოს საიტის, რომელზეც გინდათ გააკეთოთ. შემდეგ უნდა შევიდეთ, გააჩვენებთ ეხლავე სადაც შემდეგ უნდა შევიდეთ უქოს banner and copper adjustments აი აქ და შემდეგ აქ გავიჩიოთ ბანერს, რომელიც სასურველ ბანერს, რომელიც თქვენ გინდათ. მე მინდა ეხლა მაგალითად აი ესეთი ბანერი. ავირჩიე ეს ბანერი, დაკლიკავთ ესე, დავკლიკე მე შემდეგ დავასეივებთ ამას და შემდეგ გადავდივართ ჩვენს უქოს საიტზე და ვნახავთ, რომ ეს ბანერი გაკეთებულია. ამით ეს ვიდეო კურსი დასრულებულია. რაიმეს გაუგებრობის შემთხვევაში შეგიძლიათ ჩემო ბრძანდეთ საიტზე 4lessons.in-ზე და დატოვოთ კომენტარების სახით.